მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ასევე გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს, რომლებიც როგორც მოგეხსენებათ ერთმანეთს მიყვა ჯერ ხუთში, შემდეგ ექვსში და დგიბრუნდებით დღეს ახალი თემით. სხვათაშორის აღდგომისა და გიორგობის ამ დღესასწაულების გამო ფიქრობდი გამეკეთებინა გადაცემები, ჯერ ფიქრობდი გამეკეთებინა გადაცემა იერუსალიმის ჯვრის მონასტერზე, რომელიც ძალიან საინტერესოა ჩემი აზრით, ასევე გამეკეთებინა გადაცემა წმინდა გიორგის თემატიკაზე, კერძოდ იმაზე, რომ მსოფლიო ქრისტიანულ სამყაროში, მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში და ისიც მხოლოდ და მხოლოდ სვანეთში, სვანურ ხატწერაში არსებობს გველეშაპის ნაცვლად იმპერატორ დიოკლეტიანეს გამოსახულება წმინდა გიორგის ხატებზე. ანუ წმინდა გიორგი მხოლოდ და მხოლოდ სვანურ ხატებში გმირავს არა გველეშაპს, არამედ იმპერატორ დიოკლეტიანეს. მოგეხსენებათ, იმპერატორი დიოკლეტიანე არის რომის ის იმპერატორი, რომლის ბრძანებითაც ქრისტიანული ტრადიციის მიხედვით სიკვდილით დასაჯეს წმინდა გიორგი. მაგრამ ამ თემებზე აუცილებლად ვილაპარაკებ და შემახსენეთ, თუ კი არ ვილაპარაკე. მე აუცილებლად გავაკეთებ ამაზე გადაცემებს მოგვიანებით, მაგრამ დღეს, რადგანაც ისე მიეწყო, რომ დღესა უკვე 7-ია, თქვენთან მესმის, რომ მალე 8 გახდება რამდენიმე საათში, ამისთვის ბოდიშს გიხდით, იმიტომ რომ ვერ დავეწიე საქართველოს დროს, ჩვენ აქ კალიფორნიაში მთელი 11 საათი თვართ, ესე იგი უკაცრავად 13 საათი თვართ ჩამორჩენილები საქართველოს დროს, ამიტომ ვერ მოვასწარი 7-ში ამ გადაცემის ჩაწერა. ჩვენთან ნუ ახლა 7-ია, მაგრამ თქვენთან მალე 8 ხდება. და რადგანაც დღეს მოკლედ არის 7 მაისი, გადავწყვიტე გავაკეთო გადაცემა 1920 წლის 7 მაისის რუსეთ საქართველოს სამშვიდობო ხელშეკრულებაზე. ეს ხელშეკრულება ცნობილია ლიტერატურაში მოსკოვის სამშვიდობო ხელშეკრულების სახელით. ქართველები დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში მას უწოდებდნენ რუსეთ საქართველოს ზავს და როგორც აღნიშნე სამოქალაქო, ანუ საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით, საერთაშორისო სამართლის თანამედროვე ტერმინოლოგიით რო ხელმძღვანელოთ, ეს არის რუსეთ საქართველოს შორის დადებული სამშვიდობო შეთანხმება. ეხლა რამ განაპირობა ამ შეთანხმების დადება? უფრო სწორად, ანუ რამ აიძულა რუსეთი, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მიერ 1918 წლის 26 მაისს დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე, ანუ ამ დღიდანვე რუსეთი, ესე იგი რუსეთ ჩაფიქრებული ჰქონდა ამ დამოუკიდებლობის გაუქმება და ქვეყნის ხელახალი ანექსია. ასეთ პირობებში რამ აიძულა რუსეთი წასულიყო დათმობაზე და როგორ მოხდა ამ ხელშეკრულების ხელმოწერა, ანუ როგორ მივიდნენ მხარეები ხელშეკრულების ხელმოწერამდე და ვინ მოაწერა ხელი ხელშეკრულებას, ამ ყველაფერს ძალიან მალე გაიგებთ. აი თვითონ ეს კონტექსტი უნდა გვესმოდეს, რა თქმა უნდა, ყოველთვის ამას ვამბობ, უნდა გვესმოდეს ისტორიული კონტექსტი, როდესაც ვსაუბრობ ამ თუ იმ ფაქტზე, ისტორიულ ფაქტზე, და ამჯერადაც საჭიროა კონტექსტის გააზრება. კონტექსტი გახლავთ შემდეგი. ეს არის 1920 წელი, ჯერ კიდევ არ არის დასრულებული რუსეთში სამოქალაქო ომი, უფრო სწორედ მძვინვარებს ეს ომი და თეთრ გვარდიელები, ანუ მონარქისტები ყველა ფლანგზე ცდილობენ წითელ არმიელების, ანუ წითელი არმიის, ბოლშევიკური არმიის დამარცხებას, უწევენ მას სასტიკ წინააღმდეგობას და მოკლედ ბრძოლის გარეშე არტოვებენ არც ერთ გოჩ მიწას. ეს ერთი, ანუ საშინაო პოლიტიკური მდგომარეობა ამ დროისთვის რუსეთის ფედერაციაში. მეორე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ეს იყო, რა თქმა უნდა, საგარეო ვითარება. კერძოდ ის, რომ რუსეთს დღე-დღეზე ელოდა ომი პოლონეთთან და გართულებული ჰქონდა ზოგადად ურთიერთობა დასავლეთის სახელმწიფოებთან, ანტანტის გამარჯვებულ სახელმწიფოებთან, საფრანგეთთან, ინგლისთან
და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ ვიცით ამ შემთხვევაში, რომ არა მხოლოდ 1920, არამედ შემდგომაც უკვე 1921-1922 წლებში დასავლეთი არ აღიარებდა, არ ცნობდა საბჭოთა კავშირს დე იურე. ანუ თვითონ რუსეთს და შემდგომ უკვე შექმნილ ახლად შექმნილ საბჭოთა კავშირს 1922 წლიდან ჰქონდათ სოფლიო აღიარების პრობლემა. ასეთ ვითარებაში საქართველოს დემოკრატიული მთავრობა ნოე ჟორდანიას ხელმძღვანელობით ცდილობს პარიზში არსებულ ანტანტის უმაღლეს საბჭოსთან ცდილობს დეიურედ მოხდეს საქართველოს დეიურედ ცნობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, და გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონე მოვლენა საქართველოსთვის და ამიტომაც ყველაფერს აკეთებს საქართველოს მთავრობა, ეს უნდა ითქვას, რომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მოხდეს ეს ცნობა. აქ არის ერთი მომენტი. რუსეთის გარეშე საქართველოს, ანუ რუსეთის მიერ საქართველოს ცნობის დეიურე ცნობის გარეშე საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე დეიურე ცნობა, ანუ დასავლეთის სახელმწიფოების მიერ საქართველოს დეიურე ცნობა არის პრაქტიკულად გამორიცხული. რატომ? იმიტომ რომ ამის შესახებ პირდაპირ ეუბნებიან ევროპელი დიპლომატები საქართველოს მთავრობას, რომ აუცილებლად უნდა გცნონ ჯერ რუსეთმა, რომ შემდეგ ჩვენ ერთალიგამ გცნოთ და გაღიაროთ თქვენ როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. და ასეთ პირობებში ჟორდანიამ და მისმა მთავრობის წევრებმა გადაწყვიტეს მოესინჯათ უშუალოდ პირდაპირ რუსეთთან მოლაპარაკების წარმოება საქართველოს დამოუკიდებლობის ცნობის საკითხზე. ამის შესახებ, ამ ყველაფრის შესახებ ძალიან დეტალურად ლაპარაკობს თავის მოგონებაში გრიგოლ ურატაძე. ეს გახლავთ ლანჩხუთელი კაცი, სოფელ აცანაში დაბადებული გაზრდილი, რომელიც გახდა დიპლომატი და ის უშუალოდ იქნა მიგზავნილი ჟორდანიას მიერ რუსეთში სპეციალური დავალებით, რომ რუსეთთან მიეღწია სამშვიდობო ხელშეკრულების დადებისთვის. და მან ეს მოახერხა, მაგრამ მოახერხა ძალიან დიდი ტანჯვა-წვალების შემდეგ და ამის შესახებ ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ. ესე იგი, ჯერ კიდევ 1920 წლის აპრილში დაიწყო ეს მოლაპარაკებები, აი ეს წინასწარ მოსამზადებელი, ასე ვთქვათ, სამუშაოები. და გრიგოლ ურატაძე, ნოე ჟორდანიამ გააგზავნა, როგორც აღნიშნე, სპეციალური დავალებით ლენინთან, რათა მას მიეღწია რუსეთთან სამშვიდობო ხელშეკრულების დადებისთვის და მიეღწია იმისთვის, რომ ამ ხელშეკრულებაში აუცილებლად ყოფილიყო საუბარი საქართველოს როგორც დამოუკიდებლობის ცნობაზე, ასევე ტერიტორიული მთლიანობის აღიარებაზე. დაიძრა ურატაძე რუსეთისკენ მატარებლით, დაიძრა ჩრდილოეთ კავკასიის მიმართულებით და აქ ხდება მას ძალიან დიდი პრობლემები, პრაქტიკულად გადაულახავი პრობლემები. კერძოდ ის, რომ სამოქალაქო, ესე იგი გააფთრებული სამოქალაქო ომის შედეგად, რომელიც მიმდინარეობს ამ დროისთვის რუსეთის ტერიტორიაზე, განადგურებულია სხვა ინფრასტრუქტურასთან ერთად, განადგურებულია რკინიგზა. კერძოდ, აყრილია ძალიან ბევრგან ლიანდაგები და ძალიან ბევრი ხიდი არის ჩანგრეული, უფრო სწორედ აფეთქებული. ამის შედეგად, ამის გამო, როგორც ურატაძე იხსენებს, მას მოუწია სიარული ორთქმავლით გადაადგილება, ესე იგი ერთი მდინარიდან მეორემდე. ანუ როგორ? მივა კონკრეტულ დინარემდე ორთქმავალი, დინარეში უკვე დინარის ეს ხიდი ჩანგრეულია, ამ ხი გაჩერდება აქ ორთქმავალი, გადადის მიროტაძე ორთქმავლიდან
და თავისი რა ხან ნავით დაქირავებით, ხან კიდე სხვადასხვა საშუალებებით ახერხებს გადალახოს ეს მდინარე. შემდეგ იმ მეორე ნაპირზე ხვდება ახალი ორთქმავალი და იმას მიყავს კიდე მომდევნო მდინარემდე, ანუ მომდევნო ჩანგრეულ ხიდამდე. აი ასე წვალებით გრიგოლ ურატაძემ მოახერხა როსტოვამდე ჩასვლა და აქ ხდება ყველაზე დიდი დაბრკოლება. კერძოდ, არა რა, არამედ ვინ. სერგო ორჯონიკიძე. სერგო ორჯონიკიძე, რომელიც იმ დროისთვის ხელმძღვანელობს ჩრდილოეთ კავკასიის რევოლუციურ კომიტეტს და მთლიანი ეს ჩრდილოკავკასიური ომები პრაქტიკულად მას აბარია, ფრონტი უბრალოდ. და როგორც აღმოჩნდა, ურატაძე და ორჯონიკიძე ძველი ნაცნობები ყოფილან და ამ ნაცნობების პატივისცემის ნიშნად მას პირად შეურაცხყოფას, ასე ვთქვათ, და რაღაც პირად სიუხეშეს მის მიმართ არიყენებდა ორჯონიკიძე, მაგრამ ამას პრაქტიკულად აუკრძალა წინსვლა, ანუ მას აუკრძალა მოსკოვში ჩასვლა. Ну, დიდი წვალების შემდეგ და იმ მომენტის გამოყენებით, რომ კონკრეტულ დღეს, როდესაც ჩამოდგა მატარებელი როსტოვის ბაქანზე, სადგურში, რომელიც ხვთაშორის თურმე ძალიან დიდი ხნის მანძილზე არ გამოჩენილა, ანუ მოსკოვისკენ მიმავალი მატარებელი პრაქტიკულად არ არსებობდა. ამ დღეს, როდესაც შემთხვევით ეს მატარებელი შემოვიდა და ბურატაძემ ამის შესახებ გაიგო, სერგო ორჯონიკიძე ყოფილა წასული მთებში, ანუ ჩრდილოეთ კავკასიის მთებში. ის არ იყო როსტოვში, ის არ იყო ადგილზე, ამ მომენტით ისარგებლა ურატაძემ და დიდი, ასე ვთქვათ, წვალებით მოახერხა მოსკოვში ჩასვლა, სადაც ის უშუალოდ შეხვდა ულიანოვს, ანუ ლენინს, და მას გადასცა საქართველოს მთავრობის ასე ვთქვათ, თხოვნა და შეთავაზება. რაზეც ხვთაშორის ლენინმა საკმაოდ დადებით პასუხი გასცა და ასევე საკმაოდ სწრაფი რეაგირებაც მოახდინა. მან უთხრა ასეთი რამ, რომ თქვენ ასეთი რამ ასე მიმართა ურატაძეს, რომელსაც ასევე იცნობდა ლენინი, ორჯონიკიძის მსგავსად მასაც იცნობდა ახალგაზრდობის წლებიდან, და მან მიმართა ასე, რომ თქვენ ქართველი მენშევიკები ხართ განსხვავებული ხალხი, თქვენთან შეიძლება ლაპარაკი. აი ასეთი ფრაზით მიმართა და შემდეგ უკვე გადაამისამართა ჩიჩერინთან. მაგრამ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ყველაზე დიდ წინააღმდეგობას, შეიძლება ითქვას გააფთრებულ წინააღმდეგობას, სწევდა ქართული ბოლშევიკური დაჯგუფება. კერძოდ, სტალინი მოსკოვიდან, რა თქმა უნდა, სადაც ის ამ დროს უკვე კომისარია, ერებს შორის ურთიერთობის კომისარი, და მეორე მხრივ კავკასიიდან სერგო ორჯონიკიძე. მათ სასტიკად არაწყობდათ ეს მოლაპარაკებები და ყველა ღონეს ხმარობდნენ მათ ამ მოლაპარაკებების ჩასაშლელად, როგორც უკვე მოგახსენეთ, ორჯონიკიძემ ფიზიკურად გააჩერა ურატაძე როსტოვში და ცდილობდა, რომ ის უკან გაებრუნებინა თბილისისკენ, რაც არ გამოუვიდა, და შემდეგ უკვე ინტრიგას ხლართავდნენ, ასე ვთქვათ, ლენინთან მიმოწერით და სხვადასხვა კომუნიკაციის საშუალებებით. რა თქმა უნდა, არაწყობდა თვითონ ლენინსაც ის, რასაც ის იმ წუთას აკეთებდა, მაგრამ ლენინს ჰქონდა მაინც სხვა ხედვა, უფრო ფართო ხედვა, ვიდრე თუნდაც იგივე ჯუღაშვილს, ან იგივე ორჯონიკიძეს, და ის ხედავდა, რომ მას შემდეგ, როდესაც უკვე ხელში ჩაიგდო რუსეთმა ბაქო, კერძოდ ბაქოს ნავთობი, უკვე საქართველოსთან გამწვავება სიტუაციის ხელოვნურად გამწვავება და ხელოვნური, ასე ვთქვათ, ესკალაცია უკვე არ აწყობდა, ვინაიდან კიდევ ერთხელ გითხარით,
ქვეყნის შიგნით ჰქონდა სამოქალაქო ომი, ქვეყნის გარეთაც ემუქრებოდა სამხედრო კამპანიაში ჩართვა. სწორედ ამ მიზეზების გამო ლენინმა არ შეუშალა ხელი ამ პროცესს. თუმცა აქვე უნდა ითქვას ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. იმ დღეებში, აი ზუსტად იმ დღეებში, როდესაც მიმდინარეობდა მოლაპარაკებები რუსეთის საგარეო სამინისტროში და უშუალო მომლაპარაკებლად ჩიჩერინმა შემდეგ დანიშნა თავისი მოადგილე კარახანი, რომელიც იყო წარმოშობით სომეხი და მეცაზგეთყვით ის იყო თბილისში დაბადებული სომეხი, ლევ კარახანი, ანუ კარახანიანი, ის ამ მოლაპარაკებების უშუალო წარმოების დროს სერგო ორჯონიკიძემ წამოიწყო სამხედრო ავანტიურა საქართველოს საზღვრებთან. რატო? ის ცდილობდა, რომ სანამ ეს მოლაპარაკებები დასრულდებოდა ხელმოწერით, მანამდე შემოსულიყო და დაეპყრო საქართველო. ეს ოპერაცია არ გამოვიდა წარმატებული და არ გამოვიდა წარმატებული იმის გამოც, რომ ჟორდანიას მთავრობამ სასწრაფოდ აცნობა აღნიშნული ვითარების შესახებ ურატაძეს მოსკოვში, ხოლო ურატაძემ თავის მხრივ სასწრაფოდ აცნობა ლენინს. და იქს დაემუქრა, ურატაძე დაემუქრა, რომ თუ არ მოხდებოდა აღნიშნული, ასე ვთქვათ, ამ ავანტიურის აღკვეთა პირადად ლენინის მიერ, ასეთ შემთხვევაში ურატაძე დატოვებდა მოსკოვს და ხელშეკრულება დარჩებოდა ხელმოუწერელი. როგორც ჩანს, ლენინს იმ მომენტისთვის ძალიან ჭირდებოდა ეს სამშვიდობო ხელშეკრულება. ამიტომაც მან დაავალა კარახანს, რომ გაეგზავნა სასწრაფოდ შეტყობინება ორჯონიკიძისთვის და შეეწყვიტათ ეს ოპერაცია. ეს მართლაც ასე მოხდა და აქ არის ცნობილი სიტყვები, როდესაც კარახანს პასუხად, ესე იგი პასუხობს კარახანს ორჯონიკიძე, არ ვეთანხმები, მაგრამ ვემორჩილები. სწორედ აი ასე მოხდა, აი ასეთი დიდი ბრძოლის შედეგად მოხდა 1920 წლის 7 მაისს საბოლოოდ საქართველოსა და რუსეთს შორის სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერა. ურატაძე გაგზავნილი, რომელიც გაგზავნილი იქნა მოსკოვში ამ ხელშეკრულების მოლაპარაკებების საწარმოებლად, მას ჰქონდა მიცემული ძალიან ფართო უფლებამოსილება. კერძოდ, მას ჰქონდა შესაბამისი ინსტრუქციები, თუ რა შემთხვევებში შეეძლო დათმობაზე წასვლა, რა შემთხვევებში არ შეეძლო, და ასევე ჰქონდა უფლებამოსილება, რომ ხელი მოეწერა ამ ხელშეკრულებისთვის. მართლაც ასე მოხდა 7 მაისს საქართველოს მხრიდან. აღნიშნულ ხელშეკრულებას ხელი მოაწერა გრიგოლ ურატაძემ, ხოლო რუსეთის მხრიდან დასახელებულმა ჩინოვნიკმა ლევ კარახანმა, რომელიც გახდა ანუ ჩიჩერინის საგარეო საქმეთა კომისრის მოადგილე. და ის დაუყოვნებლივ რატიფიცირება მოხდა ამ აქტის და შევიდა ძალაში. და რა რითი არის ახლა მნიშვნელოვანი ეს აქტი? ეს აქტი პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი იმით, რომ პირველივე მუხში რუსეთი ცნობს უპირობოდ, სიტყვასიტყვით ასე წერია, ყოველგვარი პირობის გარეშე. უპირობოდ ცნობს საქართველოს დამოუკიდებლობას, მის სუვერენიტეტს და ცნობს მის ტერიტორიულ მთლიანობას. ანუ რუსეთმა ამ ხელშეკრულებით საქართველოს შემადგენლობაში ცნო როგორც ბათუმის, ასევე სოხუმის ოლქების არსებობა და საქართველოს მიმართ მეორე მუხში უკვე წერია, პირდაპირ არის გაწერილი, რომ საქართველოს და მისი, ანუ საქართველოს როგორც სახელმწიფოს და მისი ტერიტორიის, მისი მიწა-წყლის მიმართ რუსეთის ფედერაციას არ გააჩნია არავითარი პრეტენზია. გარდა ამისა, პირდაპირ არის ასევე დაფიქსირებული, რომ რუსეთი აღიარებს და ცნობს საქართველოს დამოუკიდებელ
სახელმწიფოდ და შესაბამისად ის არ ერევა საქართველოს საშინაო საქმეებში. ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი, ძალიან ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, ჩანაწერები ამ ხელშეკრულების, მუხლები უბრალოდ, რომლებმაც რა თქმა უნდა იურიდიული საფუძველი, საერთაშორისო სამართლებრივი საფუძველი გაუმყარა ჩვენს რესპუბლიკას. მაგრამ რა თქმა უნდა, აქ არის ისეთი მუხლებიც, რომლებიც საბედისწერო აღმოჩნდა ჩვენი ქვეყნისთვის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ სხვაგვარად ამ, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობის ცნობის და მისი ტერიტორიული მთლიანობის ცნობის მიღწევა შეუძლებელი იქნებოდა. კერძოდ, რა იყო ცუდი? ცუდი იყო ორი მთავარი რამ იყო ცუდი ამ ხელშეკრულებაში. პირველი ის, რომ ხელშეკრულების თანახმად საქართველო დებდა პირობას, რომ მის ტერიტორიაზე არ იქნებოდა განთავსებული არც ერთი უცხო ქვეყნის, ანუ მესამე ქვეყნის საჯარისო შენაერთი, ანუ სამხედრო შენაერთი. შესაბამისად, საქართველო აცხადებდა სრულ ნეიტრალიტეტს. ან ეს რა თქმა უნდა ხელს რა თქმა უნდა ასეთ ჩანაწერს არსებობა აწყობდა რუსეთს. იმიტომ რომ ნეიტრალიტეტი ისეთი თემაა, რომელიც ყოველთვის აწყობს ისეთ ქვეყანას, როგორც რუსეთია, თავისი პატარა მეზობლების მიმართ. ეს ერთი. და მეორე, ასევე არანაკლებ მძიმე ჩანაწერი იყო ის, რომ საქართველო რუსეთის მოთხოვნით, ისევე როგორც ნეიტრალიტეტის შემთხვევაში, ამ შემთხვევაში რუსეთის მოთხოვნით, საქართველოში ლეგალიზება, ანუ საქართველო აცხადებდა კომუნისტური პარტიის ლეგალიზებას, ანუ კომუნისტურ პარტიას, რომელიც იყო უკანონო ორგანიზაცია მანამდე და მისი წევრების ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი ციხეებში საჯელს იხდიდა, გამოცხადდა ლეგალურ პოლიტიკურ ორგანიზაციად. ამ ჩანაწერის გამო, ამ ჩანაწერის ამოქმედების გამო, უკვე სადღაც მაისის ბოლოს საქართველოს ციხეებიდან განთავისუფლდა დაახლოებით 1200 კომუნისტი და შეგახსენებთ, რომ ეს კომუნისტები არ იყვნენ დაჭერილი სიტყვის თავისუფლების ჩახშობის გამო, ან რამე ესეთი უსამართლო საფუძვლით. ეს იყო საქართველოში არსებული მეხუთე კოლონა, ეს იყო ხალხი, ტერორისტები, სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის მომწყობები, მასობრივი არეულობის მომწყობები სხვადასხვა რეგიონებში, მათ შორის იქნებოდა ეს დაუშვათ შიდა ქართლში, იგივე სამაჩაბლოში იქნებოდა ეს, სოხუმის ოლქში, იგივე აფხაზეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ასეთი საშიში დამნაშავეები, რეციდივისტები, 1200 კაცი იქნა გამოშვებული ციხიდან. თუმცა აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ამ, ასე ვთქვათ, ჩანაწერს ჰქონდა ერთი დეტალი, კერძოდ ის, რომ ლეგალურად გამოცხადების შემდეგ კომუნისტურ პარტიას საქართველოს ტერიტორიაზე არალეგალური, ანუ იატაქქვეშა უკანონო საქმიანობის უფლება ეკრძალებოდა. ანუ იმ შემთხვევაში, თუ აღმოჩნდებოდა, რომ კომუნისტური პარტიის რომელიმე რგოლი, მიუხედავად მისი ლეგალიზებისა, რაღაც ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას, ასე ვთქვათ, იატაქქვეშა აგრძელებს, ასეთ შემთხვევაში მთავრობა იტოვებდა უფლებას, რომ ისინი დაეპატიმრებინა და აღეკვეთა ასეთი მოქმედება. თუმცა ეს ახლა მაინც ფორმალური ჩანაწერია, მაგრამ ამ ფორმალური ჩანაწერის მიუხედავად, სწორედ აი ამ ჩანაწერის გამოყენებით 650-მდე კაცი უკან იქნა შებრუნებული ციხეებში იმ 1200-დან. მაგრამ სამწუხაროდ, როგორც ჩვენ დავინახეთ, როგორც ისტორიამ გვაჩვენა, ამ ადამიანების ხელახალმა დაპატიმრებამაც არ უშველა საქმეს და ვერ უშველა საქართველოს სახელმწიფოებრიობას, მის დამოუკიდებლობას. მოკლედ,
რომ რეზიუმეს სახით რო გავაკეთოთ 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულება, რომელიც გარეგნულად ჩანს ძალიან, როგორ გითხრათ, აი ძალიან ცივილიზებულ ხელშეკრულებად, ცივილიზებულ შეთანხმებად ორ ცივილიზებულ სახელმწიფოს შორის, სადაც საუბარია ურთიერთპატივისცემაზე, საუბარია ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობის, ერთმანეთის დამოუკიდებლობის ცნობაზე, საუბარია ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე, მათ შორის საუბარია ისეთ დეტალზეც, წმინდა სავაჭრო დეტალზეც, როგორც არის მაგალითად ერთმანეთის ტერიტორიიდან შემოსული, ესე იგი საქონლის გამბაჟებისგან გათავისუფლებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს ცივილიზებული აქტი რუსეთის მთავრობისთვის, ლენინისთვის წარმოადგენდა ფარატინა ფურცელს, ისევე როგორც ზოგადად, თუნდაც გუშინ, თუნდაც დღეს რუსეთის ფედერაციისთვის ნებისმიერი საერთაშორისო სამართლებრივი აქტი წარმოადგენს ფარატინა ფურცელს და მას იმაზე უფრო მეტი ფასი არა აქვს რუსებისთვის, რა ფასიც აქვს იმ კონკრეტულ თაბახის ფურცელს, რომელზეც არის ამობეჭდილი ესა თუ ის სამართლებრივი აქტი. ეს ძალიან მალე დაადასტურა რუსეთმა თავისი ქმედებით 1921 წლის თებერვალში, ანუ ჯერ კიდევ ერთი წელიც კი არ იყო გასული ამ საზავო სამშვიდობო შეთანხმების დადებიდან მოსკოვში, როდესაც რუსეთმა იგივე პერსონაჟების, ჯუღაშვილის და ორჯონიკიძის გამოყენებით მიაღწია საქართველოს ხელახალ ანექსიას. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველო ამის შემდეგ უკვე 70 წლის მანძილზე რჩებოდა საბჭოთა იმპერიის შემადგენლობაში. ეს არის, რა თქმა უნდა, სევდიანი ამბავი, სევდიანი ისტორია, მაგრამ მიუხედავად ყველა იმ შედეგისა, იმ ტრაგიკული და კატასტროფული შედეგისა, რომელიც დადგა 1921 წლის თებერვალში და თებერვლის შემდგომ, 1920 წლის 7 მაისის სამშვიდობო შეთანხმების ხელმოწერა, ეს იყო ძალიან დიდი გამარჯვება ჟორდანიას მთავრობის, ჟორდანიას დიპლომატიის. რა თქმა უნდა, ყოველი ხელშეკრულების დადება არის ამა თუ იმის შედეგი, რომ ამა თუ იმ მხარეს იმ კონკრეტულ შემთხვევაში აწყობს ასეთი ხელშეკრულების ხელმოწერა და დადება. მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ საქართველოს მთავრობა არ მოიქცეოდა აქტიურად, თუ არ მოიქცეოდა, არ გადადგამდა სწორ ნაბიჯებს, მაშინ ეს ხელშეკრულებაც არ დადგებოდა. ჩვენი ისტორიისთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის, ჩვენი სახელმწიფოებრივი და სამართლებრივი ისტორიისთვის ამ ხელშეკრულებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ხელშეკრულებით ის მაინც მოახერხა საქართველომ, რომ რუსეთი აიძულა ეღიარებინა, ეცნო მისი დამოუკიდებლობა. ეს ერთი და ეცნო მისი ტერიტორიული ფარგლები. და რაც მთავარია ამ ტერიტორიულ ფარგლებში, მას გულისხმობ, რომ ამ ლენინის რუსეთმა ბათუმის და სოხუმის ოლქები ორივე ცნო საქართველოს შემადგენლობაში. ეს დაახლოებით მაგონებს იმ ამბავს, იმ შეთანხმებას, საქართველოს და რუსეთის შეთანხმებას, რომელიც 71 წლის შემდეგ, ანუ 1920 წლიდან 71 წლის გასვლის შემდეგ, 1991 წელს იქნა მიღწეული სტეფანწმინდაში, ყაზბეგში, სადაც ორი ქვეყნის პრეზიდენტი, ჯერ კიდევ არ იყვნენ უბრალოდ ისინი პრეზიდენტები, იყვნენ უზენაეს თავთავიანთი ქვეყნების უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეები, ზვიადგამ სახურდიას და ელცინს გულისხმობ. იქ შედგა ანალოგიური, დაახლოებით ანალოგიური შეთანხმება და ანალოგია იყო რაში? ანალოგია იყო იმაში, რომ საქართველო ცნო დეიურედ რუსეთის ფედერაციამ ელცინის ხელმძღვანელობით, და მეორე ის ფაქტი, რომ საქართველო ცნო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ანუ ცნო
აფხაზეთისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკების საქართველოს შემადგენლობაში და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ცნო პრაქტიკულად აღიარა და ცნო უკაცრად სამხრეთ ოსეთის, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის გაუქმება საქართველოს მხრიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება ვიღაცას ახლა სასაცილოდ მიაჩნდეს ეს ყველაფერი მას მერე რაც დატრიალდა თუნდაც 91 წლის შემდეგ ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენი ეს იურიდიული აქტები, ეს საერთაშორისო სამართლებრივი აქტები, რომლებიც მიღებული იქნა ჩვენი მთავრობების, ჩვენი იმდროინდელი მთავრობების ძალისხმევის შედეგად, რა თქმა უნდა, მეტყველებს ამ მთავრობების ეფექტურ საქმიანობაზე ამ მიმართულებით და მათ დიპლომატიურ გამარჯვებაზე. და კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის ჩვენი ქვეყნის ისტორია, პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივი და სამართლებრივი ისტორია, რომ ჩვენ შეგვიძლია დღეს ვაჩვენოთ მსოფლიოს ეს დოკუმენტები და დავარწმუნოთ, რომ თვით ჩვენი დამოუკიდებლობის ნომერ პირველი მტერი და ჩვენი ორგზის ანექსიის მომწყობი ქვეყანა როგორ ცნობს ჩვენს ჯერ ერთი ჩვენს დამოუკიდებლობას, შემდეგ ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. ასე რომ მეგობრებო, ეს იყო დღეისთვის რაც მინდოდა მეთქვა. ვისურვებდი და ჩემს ქვეყანასაც ვუსურვებდი, რომ ეს რუსული, ასე ვთქვათ, ფაქტორი, ეს რუსული გავლენები, ეს რუსული ოკუპაციისა და ანექსიის შიში ერთხელ და სამუდამოდ დასრულებულიყოს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ქვეყანა განვითარებულიყოს და წასულიყოს წინ. წინ ცივილიზებული სამყაროსკენ. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.